Selamünaleyküm. Aleykümselam. ნუმან ხოჯა, როგორ ხარ? სულ კაი ვარ. მაშალლა, ღმერთმა კაი გამყოფნოს. ამინ, ყველას ერთად. ერთი მელაპარაკებოდია. დათვის ტყავის ჰექია. ჰექია არა და ერთი ამბავი იყო. მართლა ამბავი. ერთის მელაპარაკე. ცოტა დამიწყდა, ამა შელაპარაკო კიდე. არა და გავიწყდეთ. ჩვენ სოფელში ერთი მოსწავლებელი მოვდა. მოსწავლებელის აქ იჩ ანადოლუდან, თურქიების შუა კუთხე ცხანდან მოვდა. ახლა ჩვენებურა յაბანჯი. გამეიკითხა აქ რა ისინი არიან ავგარი? ავგარი ნადირები რემლები არიან, იშტე დათვია, გელია, ტურა არის, მელა არის, გარეული თხა არის. დეიცალა. რომ მევო ერთივო შუბათ თათილზე წასლიხანო ერთი დათვი ფოსტინა წევუღოვა. თებერვალში. ხო, თებერვალში თათილზე დათვი ფოსტინა ვიყიდო და წევუღონავო. სოფელში ყველას კითხავს, ჰად ვნახავ, ჰად ვერა ვინმემ არ ალივო, წრევლა ზამთარი თხელი წევდაო, ვინმე ჰადმე ვერ მოკლენო, ზათენ მოკლუა იასაღია დათვისა უჩუმა რაიც. მემრე თქვენო მე ეს სოფელში ერთი 75 წლის დედე იყო ბაბუაი. ის ნახავს იმას ყველა მიენდობა, ის ნახავს, ის ამ კაცს საქმეს გვუკეთებს, რო შეიყვანენ იმ კაცთან, ბაბუასთან. ბაბუასთან. სელამ ალეიქუმ სელამ, ვინ ხართ? იშტე მე მოსწავლებელი ვარ. რა გინდაო? მეო ერთი დათვის ფოსტი მინდაო. იაუ დათვი ფოსტი გინდა და ფასი ძალვან ძვირია. იმა ფული არ ეყოფაო. ხო. შენ მინახე და რაც უნდა იმდენი იყოსო. ფასი რაც უნდა იმდენი იყოსო. გედევხტივო. გედევხტივო. ე. ჩვენ დედემ ადგა ენწინ აკრის მაჰალეებში შტე ერეთი ტყეს მემრე შორ. ხო, შორ ყიძირებში, სახელიდან ეტყობა. უკანა ტყეს გევდა, ერეთი ტყეს გევდა, იქ ჰადმე ვერ ნახა. მემრე მინდიეთ ჩამოვდა, მინდიეთ დიდ ტყეს, ondan sonra გოგორ ტყეს, შენ ტყიებში ქვეშედანა ის მაჰალეები იქ მივიდა, იქ ჰადმე ვერ ნახა. მემრე ქვაბით ავგევდა, ზედ ვაკეს მე იკითხა, ჰადმე ვერ ნახა. ე კაცმა არ ნახო არ უთხრა? მინახეო და რაც ფასი აქვე მე მივცემო. 15 დღეს უკან კიდენ შევდა დედესთან. ბაბუაო, ნახე თუ ვერა, ვერ ვნახეო. ამო გინახონაო. ან მინახეო და შენ გეყურბანეო. დედემას ადგა საგძალი გეიჰაზირა ეფრატ წევდა. ეფრატის ჩვენ სოფელზე 4-5 საათი ფეხით ნაյავე ზამთარში ეს ზაფხულში 5 საათი, ზამთარში 8-10 საათი გახდება. წევდა მიმეიკითხა თქვენ მეგობრებო ურწყულ იშტე სახელი აუთქვა და იმ კაცს ექნებაო. ევდა იქ მეგემ. სულ შორ. სულ შორ. ურწყულ ევდა. აჯაბა რამდენი გაქვო მაქვო. მემრე მიცა ამაო ეს ძვირიაო წევლაც ალემანა არალი იცი ფასი დაავო თამამ ეიო ფასი ყოლაია. კაცმა მეიკიდა 75 იაშინდა იანი 75 წლის კაცმა დათვის ფოსტი ყრალი ძონძი 30 კილო არის მაინც ხო იაღი ზათენ შიან. მემრე ეს ჩამეიტანა მუღელი მუუტანა. კახარებლო რა მუღელი ჯვალში ასე. მუღელი დუძახა მოვდა მუღელიმმა ნახეო გინახე შვილო გინახეო ო ძალვან გიმიხარდაო. ჰად ნახეო იშტე ეფრატ ვნახეო ურწყულში ვნახეო. ფასი რამდენი აქვო? ფასივო მუღელიმის მააშის ხუთი ყატი უთხრა გერჩეკ. მას რამე მას ბელქე ეთი 100 ლირა დადებული აქვს ზედ. ვთქვათ რომ მუღელიმი 100 ლირას ღებულობს, 600 უთხრა. 500 ლირის ფასი უთხრა. მუღელიმმა ნაკლებად მასწავლებელმა გააქანა თავი. მე მაგდენ ფასს ვერ მიცემ. ჩვენ ბერმაც შეიშალა. ასე დახედა ებუცა მასწავლებელ ბუქში. ებუცა და შენი დედა ჩემი დადე ითლება. იმის წინ რამეს ვერ ვიტყვი, ამა ახლა შენ მამაის წინ რა ვთქვა? ახლა შენ მამაის წინ რა ვთქვაო, რა ვთქვაო? რა მითი დღეა შენთინ დაუბივო. და კაცმა ისე დარჩა. სულას ყველა სოფელში წასდიხან ებნებოდა რომ ფასი მუჰიმი არ არის რაც რამდენი გინდა. ფასი მუჰიმი არ არის. ი დედამისი დაყოფილა და მამა რა ყოფილა აჭამა. აი აბა კარგად იყავით. აა კარგად.